Cartul mai era ma tavi scultura gamuata ara saucune ta si duhtiresh. Daitsva misi sitmi de colvari gansasteritagan. Gamoi pona igi parto sarvielze. Sada cigi dres. Vitar de balat. Stit chalva miranachul sa asot sta khuti tsali sheusrul de boda. Chuenam didi sa iubileo tarihistvis praktikulat sami sruli tsulis ganmavlobashi vemzadebodit. Da e sa iubileo tarihisadmi mitsqnili sametsniero konferentsia gavxsenit soret chalva miranachulis sakhelobis khelovnebis muzeumis sruliad reabilitirebul korpusshi romelit sami tslis manzilze rekonstruktsias ganitsdida da ჩვენი სამინისტროს ხელშეწყობითა და სახელმწიფოს დაფინანსებით 11 მილიონიანი ბიუჯეტის ქონე პროექტი განხორციელდა. მე მინდა ყველას მივულოცო ეს დიდი დღე, ვინაიდან შალვა ამირანაშვილის სახელი ნამდვილად იმსახურებდა იმას, რომ მისი სახელობის მუზეუმი ყოფილიყო განახლებული ინფრასტრუქტურის ფარგლებში. ამ მუზეუმში საიუბილეო წელს მაისსა და ოქტომბერში ეტაპობრივად გაიხსნება დიდი გამოფენები, ვინაიდან ეს შენობა ჩვენს ქალაქს, დედაქალაქს და ქვეყანას სთავაზობს დამატებით 2000 კვადრატულ მეტრ ევროპული სტანდარტის საგამოფენო სივრცეს. ჩვენ უკვე წლევანდელი წლიდან შალვა ამირანაშვილის საიუბილეო წლის აღსანიშნავად გვექნება შესაძლებლობა, რომ გამოვფინოთ დიდი ქართველი მხატვრები, გამოვფინოთ ისეთი მსოფლიო დონის ცნობილი მხატვრები, როგორიც არის კრანახი და უფრო გვიანდელ დროს კანდინსკი, და ეს მხოლოდ რამდენიმე მაგალითია იმ დიდი განძისა, რომელიც შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში ინახება. ჩვენ დღევანდელი დღისთვის ასევე სამი ახალი გამოცემა დავახვედრეთ ჩვენ სტუმრებს და ერთ-ერთი მათგანი განსაკუთრებით ძვირფასია. ეს არის შალვა ამირანაშვილის ავტორობით 1978 წელს გამოცემული წიგნი სახელწოდებით „როგორ დაუბრუნდა სამშობლოს საფრანგეთიდან ქართული საგანძური“. ყველას გილოცავთ ამ დიდ დღეს და ჩვენ მუზეუმელებთან ერთად, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ ხელოვნების მუზეუმის განვითარებას და შალვა ამირანაშვილის სახელის ამგზით პატივისცემას. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს ქართული სამუზეუმო სივრცისთვის, ქართული კულტურის სფეროსთვის და არა მარტო, ვინაიდან ჩვენი ქვეყანა ხელოვნების მუზეუმი, კულტურის სფერო აღნიშნავს დიდი ქართველი მეცნიერის, აკადემიკოსის, ხელოვნების მუზეუმის დირექტორის ბატონი შალვა ამირანაშვილის დაბადებიდან 125 წლის იუბილეს. ხელოვნების მუზეუმი აღნიშნული თარიღისთვის განსაკუთრებულად ემზადებოდა. ჩვენ სპეციალურად ამ გვალი თარიღისთვის შევძელით, რომ დაგვესრულებინა ხელოვნების მუზეუმის მეორე კორპუსის რეაბილიტაცია და სწორედ რეაბილიტირებული შენობის ახლად გახსნილ საკონფერენციო სივრცემ უმასპინძლა იმ სამეცნიერო კონფერენციას, რომელიც 2 დღის მანძილზე გაგრძელდება და რომლის ფარგლებშიც მოხსენებებით წარდგებიან ხელოვნების მუზეუმის თანამშრომლები. ჩვენ მთელი წლის განმავლობაში გეგმავთ ასევე სხვადასხვა აქტივობების განხორციელებას, მათ შორის ხაზგასასმელი არ აღინიშნოს, რომ წლის ბოლომდე გამოიცემა ხელოვნების მუზეუმის კატალოგი. კატალოგი, რომელშიც მოცემული იქნება ხელოვნების მუზეუმის ფონდებში დაცული ყველა მნიშვნელოვანი არტეფაქტის, ნამუშევრის, ექსპონატის შესახებ ინფორმაცია. და ეს ჩვენთვის განსაკუთრებული დღე არის. მამაჩემი 125 წლისთავი დაემთხვა ამ შენობის რესტავრაცია და აღორძინება, რომლის დიდი დამსახურება არის ქალბატონ თეასი. ქალბატონ თეას მოსვლის შემდეგ საქართველოში მუზეუმების განვითარებას მიეცა ახალი მიძგი. ძალიან დიდი სიხარული იყო ეს შენობა, ჩვენერად ჩატარდა, მოხსენებები იყო ჩვენიერი. შალვა ამირანაშვილი გამორჩეული მოღვაწე იყო ქართველ მეცნიერთა შორის, მის სახელთანაა დაკავშირებული ისეთი დიდი მოვლენები, როგორც არის 1923 წელს რუსეთის მუზეუმებში დაცული ქართული საგანძურის სამშობლოში დაბრუნება და ასევე 1923
ormuzda cuțcals, emigrația și zăgăbuli, cartuli, saganzuli și chamotana. Mișcările se vede că ușile bulia. Tbilisia când se bunuvestetan, îi gico, amar sebeli, cartuli chelune bisistoris, catedris, da, agmzdeli, rauali tau bisa. Mimidar. Cartul samuzeumul s-a zucat de basta, aramartul samuzeumul s-a aramet, cartul inteligenția smiulucio, trevandeli trei, mitom romaris, camorceuli, adamianis, guațelis, da pasebis trei. Gagi cu irdebat, magram, ormuzdat schrațeli gavida, șaluamirena șulis, gardat soalebidan, dat res irvelat, cartul samuzeumul s-a zucat de bam, mastavi savet arsebuli. Muzeumul țin gauxna zegli. Este ertis mkhrivaris, misi ghvatslis dapasebats. Da amastanave aris saghiareba imisaros kartuli samuzeumo sakmianoba dges sruliad akhal etapze aris gadasuli. Da is rom kartuli samuzeumo tskhoreba aris ახალ კალაპოტში და დადებით კალაპოტში ამას მეტყველებს ეს გარემონტებული შენობაც რომელიც ვერც დავთვლი რამდენი ათეული წელია ელის დამთვალიერებელს და ელის შესაბამის პირობებს ასე რომ შალვა ამირანაშვილი ცოცხალი რომ ყოფილიყო ის დღეს იქნებოდა ძალიან ბედნიერი იმიტომ ერთის მხრივ დაფასდა მისი ღვაწლი და სათანადო პატივი მივაგეთ მის საქმიანობასაც